ვთხოვ, თქვენ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა სიტყვით მოგმართოთ. მოგესალმებით. ჩვენს ძვირფას თანამოქალაქეებს ძალიან ამაღელვებელია ამდენი გულანთებული ადამიანის წინაშე გამოსვლა. მე მინდა მოგესალმოთ საქართველოს დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის, მშვიდობიანი განვითარების და ღირსეული ევროპული მომავლის მხარდამჭერებს, რომლებიც დღეს საქართველოს შეგრებილი. დღეს საქართველო არის დამოუკიდებელი და სუვერენული სახელმწიფო. ქართულ საზოგადოებას აქვს მყარი ღირებულებები და ჩვენ სწორედ დამოუკიდებლობით, სუვერენიტეტით და ღირებულებებით გვინდა გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. კონკრეტულ გავლენიან ძალებს ევროკავშირი წარმოადგენიათ, როგორც არასუვერენული სუსტი სახელმწიფოების ერთობა, რომლებიც დაცლილი უნდა იყვნენ ყოველგვარი იდენტობისგან და ღირებულებებისგან. თუმცა სინამდვილეში ევროკავშირი მხოლოდ იმ შემთხვევაში შეიძლება იყოს ძლიერი, თუ ის გაერთიანებს სუვერენულ სახელმწიფოებს, თუ ის გაერთიანებს ღირსეულ სახელმწიფოებს, სადაც სათანადო პატივს სცემენ საკუთარი ქვეყნის ეროვნულ და რელიგიურ იდენტობას, დემოკრატიას და სამართლის უზენაესობას, საზოგადოების მორალურ ღირებულებებს. ჯერა რომ საქართველოს, როგორც ღირსეულ სახელმწიფოს, რომელსაც მისი ისტორიული გამოცდილებიდან გამომდინარე განსაკუთრებულად ესმის დამოუკიდებლობისა და ეროვნული იდენტობის ფასი, შეუძლია განსაკუთრებული წვლილი შეიტანოს ევროპული სუვერენიტეტის და ღირებულებების გამტკიცებაში, ევროკავშირის როგორც სუვერენული და მყარ ღირებულებებზე დაფუძნებული ერთობის აღორძინებაში. იგივე ადამიანები, რომლებიც ევროკავშირის სუვერენიტეტისა და ევროპული ღირებულებების დაკნინებას ცდილობენ, ჩვენ გვეუბნებიან, რომ ევროპულ ოჯახში მხოლოდ იმ შემთხვევაში მიგვიღებენ, თუ სახელმწიფო სუვერენიტეტს და ტრადიციულ ღირებულებებს კართან დავტოვებთ, თუ დავთმობთ მორალს, ეკლესიას და სარწმუნოებას, თუ დავთმობთ დემოკრატიას და სამართლის უზენაესობას, თუ დავთმობთ დემოკრატიულ არჩევნებს და სასამართლოს დამოუკიდებლობას, თუ დავთმობთ ყველა იმ ღირებულებას, რომელსაც ევროპა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დაეფუძნა. როდესაც ქვეყანა ხდება ევროკავშირის წევრი, არა მხოლოდ ევროკავშირი უშვებს ამ ქვეყანას საკუთარ სახლში, არამედ ეს ქვეყანაც უშვებს საკუთარ სახლში ევროკავშირს. ამიტომ საქართველოს აქვს სრული უფლება ჩვენ სახლში შემოსვლამდე ევროკავშირ ჩვენი სუვერენიტეტის და ღირებულებების პატივისცემა მოთხოვოთ. არსებობს უინსტონ ჩერჩილის ცნობილი გამონათქვამი: პოლიტიკაში არ არსებობენ მუდმივი მეგობრები და მტრები, არსებობს მუდმივი ინტერესები. ავღანეთის და უკრაინის მაგალითებმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ სახელმწიფოს ერთადერთი მუდმივი მეგობარი მისი სუვერენიტეტია. სუვერენიტეტი არის ქვეყნის უსაფრთხოების ყველაზე მტკიცე გარანტია. სწორედ ამიტომ ჩვენ ვერ დავყვებით ვერც ერთ მოთხოვნას, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის დათმობას გულისხმობს. ეს იქნებოდა უპასუხისმგებლობა 9 აპრილის გმირების წინაშე, რომლებიც აქ ამ მოედანზე სწორედ საქართველოს ეროვნული დამოუკიდებლობის იდეა შეეწირნენ. განსაკუთრებით ბოლო წლების განმავლობაში ქართულმა უცნებამ დაამტკიცა, რომ ბეწვის ქედზე სიარული და ყველაზე რთულ ვითარებაში ქვეყნისთვის საუკეთესო შედეგის მიღწევა შეუძლია. 2020 წლიდან რადიკალურმა ოპოზიციამ და მასთან დაკავშირებულმა NGO-ებმა უკვე ორჯერ სცადეს რევოლუციის მოწყობა. მათ ეს ქვეყანა 3 წელი არ დაასვენეს და პრაქტიკულად მუდმივ რევოლუციურ რეჟიმში ამყოფეს. უფრო შორს უწავალთ, ისინი უკვე 20 წელია არ ასვენებენ ჩვენს ქვეყანას. ახლა კი ოღონდ საკუთარი შავი ფული დამალონ, ქვეყნის არევის მესამედს დასაც არ ერიდები. ყველას, ვინც ეწინააღმდეგება NGO-ების გამჭვირვალობას, სინამდვილეს შეამოძრავებს ერთადერთი მიზანი: ეს ქვეყანა არასოდეს დაასვენონ და მუდმივად ეგრესოდებული პოლარიზაციის ჩაკედელ წრეზე ატარონ. შეგახსენებთ, რომ ხელისუფლებამ გასული 3 წლის მანძილზე ქვეყნის არევის ყველა მცდელობა აღკვეთა, ქვეყანა მშვიდობა შეუნარჩუნა და კანდიდატის სტატუსიც მიიღო. აქედან ჩანს, რომ თუ თავს არავის დაუხრი და ღირსეულად დადგები, შედეგსაც ღირსეულს მიიღებ. სახელმწიფოს მუდმივ მტრობაზე, რომელსაც აწარმოებს რადიკალური ოპოზიცია, პასუხისმგებლობას ინაწილებს ყველა მისი მხარდამჭერი და ამორჩეველი. ყველა იმ ამორჩეულმა, რომელმაც 2021 წელს ხმა მისცა ნაცმოძრაობას, ხაზარაძისთან გახარიას პარტიას, ღირსთან სხვა რადიკალურ პოლიტიკურ დაჯგუფებას, ხმა მისცა არეულობას და მეორე ფრონტს საქართველოში. თითოეულ ამ ამორჩეულს მოუწოდებ ოქტომბერში თავის პასუხისმგებლობას საკუთარი ქვეყნის წინაშე უკეთესად გაიასხოს.
მადლობა ქართულ ხალხს. მადლობა ქართულ ხალხს, რომელმაც ამ 4 წლის განმავლობაში გამოავლინა უპრეცედენტო სიბრძნე და გამოცდილება. ყველა ერთულ მომენტებში სწორედ ქართული საზოგადოების სწორმა პოზიციამ და თანადგომა მოგცა შესაძლებლობა დაგვეცვა ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესები. არ დაგვეშვა ქვეყნის არევა, ხელისუფლებაში აგენტურის დაბრუნება და საქართველოს უკრაინიზაცია. მადლობა ქართულ ხალხს ამისათვის. მადლობა ყველა ღირსეულ ქართველს, პედაგოგებს, ექიმებს, სასულიერო პირებს, საჯარო მოსამსახურეებს, ჯარისკაცებს, პოლიციელებს, მაშველებს, ვეტერანებს, სპორტსმენებს, ხელოვანებს, სტუდენტებს, პენსიონერებს, დევნილებს, მეწარმეებს, მუშებს, ფერმერებს, გლეხებს, ყველა ეროვნებისა და რელიგიის წარმომადგენლებს, ყველა ჩვენს თანამოქალაქეებს, რომლებიც დადგნენ იქ, სადაც საქართველოს შეერდებოდა, დადგნენ საქართველოს სუვერენიტეტის და სწორი ღირებულების ხარეს. გასული კვირების განმავლობაში გამართა პოლიტიკური უმცირესობის რამდენიმე აქცია. იმ აქციებს და ჩვენ დღევანდელ შეკრებას ერთმანეთისგან განასხვავებს ერთი მთავარი პრინციპული რამ. ის აქციები იმართებოდა მონური დამოკიდებულებით. ის აქციები იმართებოდა ლოზუნგით: „ოხონთ ევროკავშირის წევრი გახვდეთ და სუვერენიტეტი და მოგდებლობა ტრადიციული ღირებულებების ჭირსაც წაუღია.“ ამ ადამიანებს ერთი რამ არ აქვთ გააზრებული. თუ სუვერენიტეტს და მოგდებლობას და ღირებულებებს ჭირი, ანუ რადიკალური ოპოზიცია ინჯიოები და მათი პატრონები წაიღებენ, ამ შემთხვევაში უკან მოგრჩება როგორც ევროკავშირის ისე მთელი ქვეყანა.“ დღეს საქართველოს ჭირდება განვითარება. ჭირდება ეკონომიკის სწრაფი ზრდა, გზების, აეროპორტების, სპორტების, ელექტროსადგურების, სტადიონების მშენებლობა, მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის მუდმივი გაუმჯობესება. საქართველოს ჭირდება გამარჯვების გზებზე სიარული და ეს აუცილებლად ასე იქნება. ჩვენ წარმოადგენთ პოლიტიკურ გუნდს, რომელიც ბიზინა ივანიშვილმა დააფუძნა. ბიზინა ივანიშვილმა მოგცა თითოეულ ჩვენგანს ქვეყნისთვის თავდადების, ჰუმანურობის, პრაგმატულობის და მოთმინების მაგალითი. მან მოგცა უანგარო პატრიოტობისა და ეროვნული საქმის კეთების მაგალითი. მოგცა მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა გაიღო მაქსიმუმი შენი ქვეყნის იდენტობისა და თვითმყოფადობის დაცვისა და შენარჩუნებისთვის. ბიზინა ივანიშვილმა მოგცა იმის მაგალითი, თუ როგორ შეიძლება გადადო თავი, როდესაც ეს ქვეყნის გადარჩენისა და გათავისუფლებისთვის არის აუცილებელი. საქართველოს საქართველოს ერთგულება და ეროვნული საქმე არის ის, რასაც ბიზინა ივანიშვილს ბევრბატიობენ ამ ქვეყნის დამონებისა და დაჩაგვრის მოსურნე ადამიანები. მადლობა ბიზინა ივანიშვილს იმისთვის, რომ საქართველოს დღეს აქვს მშვიდობა და ეკონომიკური წინსვლა. მადლობა მას იმისთვის, რომ სწორედ მშვიდობით და ეკონომიკური წინსვლით ჩვენ გახდით ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა. მადლობა ბიზინა ივანიშვილს ამისათვის. უკვე რამდენიმე თვეა გვემუქრებიან, რომ თუ არ დავთმობ ცენტრალური საარჩევნო კომისიის და სასამართლოს დამოუკიდებლობას, არ გაგვეხსნიან მოლაპარაკებებს ევროკავშირთან. აქ ერთი რამ უნდა ითქვას. დღეს მოლაპარაკებები აქვთ გახსნილი უკრაინასთან და მოლდოვასთან, მაშინ როდესაც საქართველო ერთი თავით მაღლა დგას ორივე ქვეყანაზე დემოკრატიის, სამართლის უზენაესობის, ადამიანის უფლებების ინსტიტუტების სიძლიერის, კორუფციის სიმცირის და ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით. შესაბამისად, პირველ რიგში სწორედ ევროკავშირის ინტერესებშია სამართლიანობა, რაც შეიძლება მალე აღადგინოს. აქ გახართ ადამიანები, რომლებიც გამოხატავთ საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობის პოზიციას. ჩვენ მოუწოდებთ ევროკავშირს 2022 წლის ივნისისგან განსხვავებით გამოხატოს სათანადო პატივისცემა ქართული საზოგადოების მიმართ, აღადგინოს სამართლიანობა და გახსნას მოლაპარაკეები წელსვე. ეს არის ქართული საზოგადოების მოთხოვნა, რომელსაც ქართული საზოგადოება და ქართული სახელმწიფო იმსახურებს. გარდა ამისა, მოუწოდებთ ყველას იზრუნონ ქართულ ხალხზე და არა ქვეყნის არევის მოსურნე ინჯიოების მიერ შავი ფულის დამალვაზე. ეს იქნება ღირსეული და პასუხისმგებლობით გამშველული დამოკიდებულება ქართველი ხალხის მიმართ. ოქტომბერში ველოდება უნიშნულოვანესი საპარლამენტო არჩევნები. ეს არის ერთგვარი რეფერენდუმიც ინჯიოების და ფსევდოლიბერალური პროპაგანდის შესახებ კანონებთან დაკავშირებით. დღეს ქართულოსნებას მოქალაქეების 60%-ზე მეტი უჭერს ხარს. შესაბამისად, დარწმუნებული ვართ,
რომ ქართული ოსნება რადიკალურ ოპოზიციას კიდევ ერთხელ დიდი უპირატესობით დაამარცხებს და ზედიზედ მეცხრე საარჩევნო გამარჯვებას იზეიმებს. ჩვენი გამარჯვება არის საქართველოს შემდგომი წინსვლის და განვითარების აუცილებელი პირობა და ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. მე ამაყება, რომ ვარ ქართველი. მე ამაყება, რომ ვარ ჩვენი მრავალეროვანი, ღირსეული და ამაყი ქვეყნიშვილი. საქართველო აუცილებლად ივლის წინ. საქართველო აუცილებლად ივლის წინ ღირსებით ევროპისკენ. და რა სწავარია, საქართველო აუცილებლად ივლის წინ ჩვენი უმთავრესი ოცნების სახდენისკენ, საქართველოს გაერთიანებისა და გამთლიანებისკენ. წინასწარ ფილოსოფთა აღდგომის წინავლად დღესასწაულს, მერტი იყოს ჩვენი ქვეყნის და თითოეული თქვენგანის მფარველი. უღრმესი მადლობა.